მადლობა რომ ხარჩვენი გადაცემის სტუმარი. საუბარი შეგვიძლია დავიწყოთ პრინციპში ალბათ იმ დღიდან, როდესაც გახდა ცნობილი რომ თბილისი პრაიდის ორგანიზება იწყებოდა. როგორც ვიცით, ამ დღიდანვე დაიწყო ზუსტად შენ საქმეთა სამინისტროსთან მოლაპარაკებები. საინტერესოა როგორი იყო მათი პოზიცია თავიდან და როგორ იცვლებოდა თქვათ ეს დამოკიდებულებები ამ დროის განმავლობაში და როგორ ფიქრობთ რისი შედეგია ის რაც მივიღეთ რამდენიმე დღის წინ, როდესაც შემოგთავაზეთ მათ რომ მოშორებოდით ღია სივრცეს და საჯარო სივრცეს და გადაგენაცვლათ თქვათ კლუბებში და სხვა დახურულ სივრცეებში. დავიწყებ თავიდან, როდესაც დავაანონსეთ ჩვენ თბილისი პრაიდი, უახლოეს დღეებში ჩვენ დავუკავშირდით შინაგან საქმეთა სამინისტროს უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. მალევე გამართა პირველი შეხვედრა, სადაც ჩვენ ზოგადი სახით მივაწოდეთ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს, თუ რა ღონისძიებები იგეგმებოდა კვირეულის განმავლობაში. ეს არის საერთაშორისო კონფერენცია, სოციალური სპექტაკლი და ღირსების მარში. შემდეგ მათ გვითხრეს, რომ ისინი დაილაპარაკებდნენ და შემდეგ შეხვედრაზე უკვე კონკრეტული გეგმით მოვიდოდნენ. თუმცა, აი ამ დროის განმავლობაში, ბოლო სამთვის განმავლობაში, რაც ჩვენ მივიღეთ, არის ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ცდილობდა, რომ გაეხანგრძლივებინა ხელოვნურად ეს პროცესი მოლაპარაკებების და არასამუშაო რეჟიმში წარმართულიყო აი ეს შეხვედრები. თვითონ შეხვედრაზე ჩვენ წინასწარ ვითხოვდით, რომ ისინი კონკრეტული გეგმით მოსულიყვნენ, თუ როგორ აპირებდნენ თითოეული ღონისძიების და განსაკუთრებით ღირსების მარშის უსაფრთხოების უზრუნველყოფას. თუმცა აი ბოლო შეხვედრაზე, რომელიც თბილისი პრაიდის ორგანიზატორებსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს შორის შედგა, აქაც ბუნებრივია დეტალებზე არ ყოფილა საუბარი. მათ უბრალოდ გვითხრეს, რომ არ შეუძლებელია კონკრეტულ ტერიტორიაზე უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ახლა საინტერესოა, აი თუნდაც თქვენ როდესაც შეხვდით, რამდენად სამუშაო ფორმატში იყვნენ ისინი მზად, რომ კონკრეტულად ყველაფერი დეტალურად გაგევლოთ, ყველა დეტალი იმისთვის, რომ რეალურად მშვიდობიანად კარგად ჩატარებულიყო პრაიდი. აი ახლა გეტყვით თავიდან. ჩვენ თავიდანვე ვთქვით, უარი რუსთაველის გამზირზე, კანცელარიაზე, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. იქიდან გამომდინარე, რომ ვაცნობიერებთ, რომ ყოველ წელს ეს იყო მუდმივი დაპირისპირების საგანი, რადგან რუსთაველზე ორგანიზდება ძალიან ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი საპროტესტო აქცია. აქედან გამომდინარე, ეს ჩვენს გეგმებში თავიდანვე არ ყოფილა. ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარუდგინეთ ორი ალტერნატიული მარშრუტი მსვლელობისთვის, თუმცა და მათგან ველოდებოდით, რომ ერთ-ერთზე უნდა ყოფილიყო შეთანხმება. თუმცა რაც არის მნიშვნელოვანი, აი წინა წლებისგან განსხვავებით წელს რაც მოხდა, მათგან მათ დაბლოკეს ყველა საჯარო სივრცე, ღია სივრცე და გვითხრეს, რომ შესაძლებელია მათ უზრუნველყონ უსაფრთხოება მხოლოდ და მხოლოდ დაცულ და დახურულ სივრცეში. ეს შესაძლებელია იყოს საუბარი იყო იქ საკლუბო სცენაზე ან სტადიონზე, რაც ბუნებრივია არ არის და ვერ იქნება შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლების რეალიზება. ეს არის სრულიად სხვა. აქ არ ყოფილა იმაზე, რომ მაგალითად სხვა მარშრუტი შეეთავაზებინათ, სხვა ქუჩა შეეთავაზებინათ და ასე შემდეგ. ანუ არ შემოვიდნენ დეტალებში. მათ უბრალოდ თქვეს, რომ ქუჩაში ეს შეუძლებელია და შემოგთავაზეს ეს ალტერნატიული სივრცები. თუმცა აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ სანამ ჩვენ აი ბოლო შეხვედრაზე მივიდოდით, რამოდენიმე დღით ადრე პრაიდის ერთ-ერთ ორგანიზატორს დაუკავშირდა ადამიანი, რომელიც ამბობდა, რომ და სთხოვდა შეხვედრას, შეხვდა ჩემი ერთ-ერთი თანამშრომელი მას და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს ადამიანი არასახელებდა სახელსა და გვარს, თუმცა ითხოვდა, რომ ჩვენ
გაგვეუქმებინა ეს აქცია და დახურული სივრცეში გადაგვეტანა ეს ყოველივე. ეს არის დაშინების მცდელობა, რომელსაც სახელმწიფო, რომლითაც ჩვენთან კომუნიკაცია რაღაც ეტაპზე სახელმწიფომ გადაწყვიტა. ბუნებრივია, მნიშვნელოვანია ძალიან, რომ თქვენ ღიად საუბრობთ ამ თემის შესახებ, მით უმეტეს მაშინ, როდესაც პრაიდის ჩატარების პრეცედენტი კავკასიაში არის პირველი და საერთაშორისო ყურადღება ამ მოვლენის მიმართ, რა თქმა უნდა, არის ძალიან მაღალი. მაინტერესებს, თუ არის გამოხმაურება, როგორც ვიცით, ჩვენ ევროპარლამენტის წევრებიც დაინტერესდნენ ამ თემით და იყო მათგან გამოხმაურება. მაინტერესებს, როგორია ეს გამოხმაურება ადგილობრივ და საერთაშორისო დონეზე? დავიწყებ საერთაშორისო დონეზე გამოხმაურებებით. ეს სულ ახლახანს დაიწყო. უკვე გამოეხმაურა საქართველოს მთავრობის პოზიცია და შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებას რამოდენიმე ევროპარლამენტარი, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები გამოეხმაურნენ და ისინი მოუწოდებენ საქართველოს მთავრობას და შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ აი დარჩენილი სამი კვირის განმავლობაში გაატარონ სხვადასხვა ღონისძიებები იმის სათვის, რომ კვირეულის განმავლობაში და უშუალო ღირსების მარშის განმავლობაში თითოეული მონაწილის უსაფრთხოება იყოს მაქსიმალურად დაცული. ასევე ადგილობრივ დონეზე რამოდენიმე საკმაოდ ბევრმა არასამთავრობო ორგანიზაციამ გაავრცელა განცხადება და ისინი, მათ შორის გაავრცელა განცხადება საქართველოს სახალხო დამცველმა გუშინ და ის მოუწოდებს შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ გაატაროს ღონისძიებები იმისათვის, რომ თამას ჩვენ გვაინტერესებს ასევე ისიც, რომ სტრასბურგის საკითხთანაც აუცილებლად უნდა კითხოთ თქვენი მიმართვა, რა მოლოდინები გაქვთ აი ამ საკითხთან დაკავშირებით? აი შეკრებისა და მანიფესტაციის უფლებით სარგებლობასთან დაკავშირებით და 2012 წლის 17 მაისის საქმეზე სტრასბურგმა უკვე გამოიტანა გადაწყვეტილება და იქ საუბარია იმაზე, რომ სახელმწიფოს აქვს ვალდებულება, რომ უზრუნველყოს მშვიდობიანი მოქალაქეების შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებით სარგებლობა. შესაბამისად, აქაც იგივენაირად არის საუბარი. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ სახელმწიფოს მხრიდან იმაზე საუბარი, რომ უსაფრთხოებასთან დაკავშირებული რისკების გამო ჩვენ არ შეიძლება შეგვეზღუდოს ამ უფლების გამოყენება. იმაზე, რომ ჩვენ ვართ მშვიდობიანი მოქალაქეები, რომლებსაც სურს პრობლემებზე საუბარი და ამ შემთხვევაში იმის გამო, რომ ქუჩაში შესაძლოა ექსტრემისტული, ღიად ფაშისტური და რუსეთთან დაკავშირებული ჯგუფები იყვნენ და საფრთხე უქმნიდნენ მშვიდობიან მოქალაქეებს, მათ შორის ჩვენს, არ შეიძლება, რომ ეს გახდეს საფუძველი ჩვენ აგვეკრძალოს ქუჩაში გამოსვლის უფლება. სახელმწიფოს პირდაპირი ვალდებულება არის, რომ წინა პერიოდში გაატაროს, და არა მხოლოდ წინა პერიოდში, მთელი წლის განმავლობაში გაატაროს რიგი ღონისძიებები, რომლებიც შედეგად მოგვცემს იმას, რომ ყველა ადამიანს და მათ შორის ჩვენს, gay, lesbosel, transgender, intersex და queer ადამიანებს შეგვეძლება, რომ ვისარგებლოთ შეკრებისა და მანიფესტაციის უფლებით. დიახ, თამას, ბოლოს აუცილებლად მინდა კითხოთ ამ ყოველფრის ფონზე, რა თქმა უნდა, თქვენი პოზიცია გასაგებია, არაპირებთ თქვენ უკან დახევას, მიუხედავად თქვათ ასეთი რადიკალური შემოთავაზებებისა, რომლებიც მიიღეთ, ამიტომ აუცილებლად უნდა კითხოთ, რა შეიძლება იყოს შედეგი, რომელსაც მიიღებენ თემის წევრები თბილისი პრაიდის ჩატარების შემდეგ. მე გეტყვით ამ დრომდე რა შედეგი მოიტანა თბილისი პრაიდმა. დაახლოებით 3 თვის წინ დაანონსა თბილისი პრაიდი და მას შემდეგ ძალიან არაერთი ღონისძიება განმახორციელეს, მათ შორის საადვოკაციო ღონისძიებები, ასევე ცნობიერების ასამაღლებელი სხვადასხვა კამპანიები და რაც ყველაზე მთავარი არის, ძალიან ბევრი ადამიანი, ლგბტ ადამიანი საქართველოში მცხოვრები, მათ გაუჩნდათ იმედი, რომ შესაძლებელია ამ ქვეყანაში რაიმე უკეთესობისგან შეიცვალოს და ისე არ მოხდეს, რომ მათ მოუწიოთ აქ ქვეყანაში არსებული მძიმე ჰომოფობიური და ტრანსფობიური
დამოკიდებულებების გამო არ მოუწიოთ ქვეყნის დატოვება ისევე როგორც უამრავ ასეულობით თემის წევრს მოუხდა ეს და მათ დატოვეს იძულებულები იყვნენ რომ დაეტოვებინათ საკუთარი ოჯახები და თავშესაფარი ეთხოვათ სხვა საზღვარგარეთ. შესაბამისად თბილისი პრაიდის უსაფრთხოდ ჩატარება ეს იქნება საქართველოში მცხოვრები, არამხოლოდ თბილისში, არამედ რეგიონებში მცხოვრები ლგბტკ ადამიანებისთვის ეს იქნება სიგნალი, რომ ისინი არიან ქვეყნის სრულფასოვანი მოქალაქეები და ასევე ეს იქნება ძალა, რომელსაც ჩვენ დავანახებთ ხელისუფლებას, რომ ჩვენც ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და მოვთხოვთ მათ გაატარონ შესაბამისი ღონისძიებები იმისათვის, რომ უფლებრივი და სოციალური მდგომარეობა გაუმჯობესდეს ამ მხრივ. ძალიან დიდი მადლობა. თამას ოზაშვილი თბილისი პრაიდის ორგანიზატორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილებით და მნიშვნელოვანი სათქმელით. როგორც ვიცით და როგორც გავიგეთ ამ საუბრიდან, თბილისი პრაიდი არ უქმდება, ორგანიზატორები აგრძელებენ ესე რომ ვთქვათ ალტერნატიული მარშრუტის მოძებნას იმისთვის, რომ თბილისი პრაიდის მონაწილეების უსაფრთხოება იყოს დაცული. და ეს იქნება კვირეული, სადაც რომელიც იქნება დატვირთული არაერთი ღონისძიებით.